უჭერ თუ არა მხარს ნაციონალურ მოძრაობას, ამ კითხვაზე სასურველი პასუხის მიღების შემთხვევაში მმართველი პარტია გარდაბნის რაიონის მოსახლეობას მიწებისა და სახლების უფასო რეგისტრაციას სთავაზობს. ამომრჩევლის მოსყიდვაში ჩართულია გუბერნატორი, გარდაბნის გამგებელი და სოფელ გამარჯვების რწმუნებული. უფასო მომსახურებისათვის მოსახლეობას გამგეობის შენობაში მხოლოდ პირადობის მოწმობის მიტანას სთხოვენ. მარტო გამარჯვებაში 2500 კომლი ცხოვრობს. კანონით საკუთრების რეგისტრაცია ფასიანი და 50-დან 300 ლარამდე ღირს, თუმცა წლებია გარდაბნის მოსახლეობა უფლობის გამო მიწებსა და საკუთარ სახლებს ვერ იკანონებს. საკუთრებზე ყველაფერი დარეგისტრირდება, გავაკეთებ. დავით მაისურაძე ერთ-ერთია სოფლის მცხოვრებთაგან, ვინც უკვე ისარგებლა ქვემო ქართლის გუბერნატორის, გარდაბნის რაიონის გამგებლისა და სოფლის რწმუნებულის შეთავაზებით. მიწის ნაკვეთის უფასო რეგისტრაციისათვის პირადი მონაცემები მოთხოვნის თანახმად გამგეობის შენობაში ჩააბარა და ახლა საკუთრების უფლების დამადასტურებელ დოკუმენტსაც ელოდება. ადგილობრივები ამბობენ, რომ რეგისტრაცია წლების განმავლობაში სიძვირის გამო ვერ ახერხებდნენ, რადგან ეს მომსახურება 50-დან 300 ლარამდე ღირს. დადი რეგისტრირეს უკვე? განხარა დაჭდა უფასო, ხო? ეს რამდენი ხარეს და გავაგებინეს და მეზობლებმა მეზობელს გადავეცი და ასე დღესაც მიმდინარეობს. ნახაზი არ მოსულან ჯერ და მო უნდა მოვიდეთ ხო და მე რა ვიცი თუ არ მოატყუეს ახალხი. ხმა მიეცი თო იძახიან, ის ვიცი ხმა. სოფლის მცხოვრებლები ყვებიან, რომ პირადობის მონაცემების ჩაბარებისას გამგეობის შენობაში ერთადერთ შეკითხვას ვამენ: ხარ თუ არა ნაციონალური მოძრაობის მომხრე? სასურველი პასუხის შემთხვევაში კი უფასო რეგისტრაციასაც პირდებიან. ეს ახალგაზრდა გამგეობის თანამშრომელია, რომელიც ცდილობს ადმინისტრაციის შენობაში შემოსული ნებისმიერი მოქალაქის ნაცვლად პასუხი თავად გაგვცეს. ფაქტი კატეგორიულად უარყოფს მანამდე ჩვენ საუბარში შემთხვევით ადგილობრივი მცხოვრები ჩაერთვებოდა. და რა ჩდება ეს? სოფელ გამარჯვების გამგეობის ახალგაზრდა თანამშრომელი აღარ გამოჩენილა. იმას, რასაც მოსახლეობა ჩვენთან საუბარში ყვება, სოფლის გამგებელი ვერც უარყოფს და ვერც ადასტურებს. თუმცა მოგვიანებით გვეუბნება, რომ მიწის ნაკვეთების რეგისტრაციისათვის გარდამაში სპეციალური კომისიაც შეიქმნა და საკითხის უკეთ გარკვევაში გარდაბნის გამგებელი დაგვეხმარება. ამოწო უფასოაოდა. თუ აი უვინე მამონატერი უჭირა ფეში? კი. მე არ ვიცი, მაგასთან დაკავშირებს ხა. თვითონ აიღეს და მე როგორ გიცხა იმას მაგივრად რა და როგორ არის. საქართველოს მთავრობის 2011 წლის 29 დეკემბრის დადგენილებით აღნიშნული მომსახურება ფასიანია და 50-დან 300 ლარამდე ჯდება. დადგენილებას ხელს ყოფილი პრემიერი ნიკა გილაური აწერს. იურისტები ადასტურებენ, რომ ამის შემდგომ დადგენილებაში ცვლილებები არ შესულა და აღნიშნული მომსახურება ისევ ფასიანია. არის თუ არა ქვემო ქართლის ჩინოვნიკების დაპირებები ამომრჩევლის მოსყიდვა ან მთავრობის დადგენილების საწინააღმდეგო ქმედება? 3-საათიანი ლოდინის შემდეგ გარდაბნის გამგეობაში გადაწყვიტეს, რომ ამ შეკითხვებზე პასუხების გაცემა არ სურთ.